აი დავიწყოთ აბა, ესე იგი ასე შევხედოთ. ნახე, ესე იგი აქ გვაქვს ჩვენ ლექსიკონის სიტყვები. ახლა ეს უბრალოდ მაგალითისთვის არის რამდენიმე ცალი რა, 20 სიტყვა ხო? აი აქ, ესე იგი ჩვეულებრივად ფაილში გვაქვს, ტექსტურ ფაილში, არაფერი ისეთი უჩვეულო არ ხდება. ხო, აქეთ ახლა გადავიდეთ ჩვენს საკუთრივ პროგრამაზე. აი ეს არის პროგრამა. აი ეს აქ ჩააკოპირებ აქეთკენ გერმანულ ტექსტს, აქეთკენ ქართულ ტექსტს. ხო, ეს არაფერი. ეს სკელეტი, ეს ჩემი თარგმნილი ტექსტია რა, ჩემი წიგნიდან ამოვიღე ახლა და ძალიან საინტერესოა, ანუ რემარკიდან, ხო? აქეთ გერმანული და აქეთ ჩემი თარგმნილი კარგი ქართული რაღაც სიტყვებია რა. ესე იგი აქეთკენ ჩააკოპირებ და ეს სკელეტი უკვე ჩავაგდე ერთი, ესე იგი ნახე პრინციპი როგორ არის. აი მაგალითად აქ ლანგზამ ხო? ლანგზამს აწვევი და აქეთკენ ნელა, ანუ აქეთ ნელა, აი ამოაგდო. თან ეს ამოაგდო, გაიგე, აქ შეგიძლია რომ უკვე გადააკეთო შენვეც თან პირდაპირ კი აქ აქ შეგიძლია რომ ნელა იქნება თუ რაღაც ასო მიუმატო ვთქვათ, თუნდაც ხო? მოკლედ ამოაგდო ლანგზამ ნელა და წე სეივს ჩავარდა. ჩავარდა, თან იქ გაამწვანა, ნახე, ანუ ჩვენ რა სიტყვებიც გვაქვს უკვე იმ ტექსტურ ფაილში, იმ ლექსიკონში, ხო, აქ უკვე ამწვანებს, ძალიან მაგარია. და განახებს, აი მაგალითად ჰუნგერ შიმშილი, ხო? სად არის აქეთ? ანუ ამას ასე ნელა მიყვები და ამას მერე კი ხო შიმშილი, აი ნახე შიმშილს წერია აქ, მაგრამ შიმშილად უნდა ჩავწეროთ ჩვენ შიმშილი. ჩავწერეთ შიმშილი, შევარდა. უნთერშიდ მაგალითად ხო არის განსხვავება, ხო? აქ განსხვავება შევარდა, განსხვავება აქ შევიდე ენთერით პირდაპირ შევარდა უნთერშიდი. ახლა რა გვინდა ჩვენ, მაგალითად Erschöpfung, ძალაგამოცლილობად მაქვს მე თარგმნილი, ძალაგამოცლილობა შევარდა. ძალიან მაგარია. ანუ აქეთკენ მწვანეს გვანახებს, თან ახლა რა ხდება, ნახე კიდე, ანუ ნახე, მიიტანე და ძალაგამოცლილობა გიწერს. ანუ ამ მწვანე რაც არის, ხო, ეს ხო უკვე ლექსიკონში ხო გვაქვს ჩვენ ჩავარდნილი შეტანილია რა და გიწერს, ანუ მნიშვნელობას, ეს ძალიან მაგარია. ნახე, უნთერშიდ მიიტანე განსხვავება დაგიწერა ჰუნგარ, შიმშილი, ლანგზამ, ნელა, სკელეტ, ჩონჩხი, გადავიდეთ ისევ აქ. აქ ჩვენ ეს შევიტანეთ, აი აქ არის შესრულები. ანუ ჩაჯდა ნელა, შიმშილი, განსხვავება, ძალაგამოცლილობა შევარდა. მოკლედ აქ რო იქნება ახლა 100 000 სიტყვა, აქეთკენ ბევრი იქნება ხოლმე გამწვანებული მე და რაც არ იქნება გამწვანებული, ანუ შესაბამისად დაგვჭირდება რომ შევიტანოთ, ხო? უკვე მაგით ჩვენ ხვდებით და შევიტანოთ, ანუ ხო, ნუ კარგია, ძალიან კარგი, მე მომწონს ეს ამბავი. აუ, ნახე, ესე იგი აუფთაუხენ, აუფთაუხენ რა არის ახლა აუფთაუხენ, მეც აღარ მახსოვს, ანუ ჩაფლაო, ხო? თუ როგორ? ხო, ანუ რომლიდანაც ვეღარ ამოვიდოდა. ანუ ამოსვლა რა, ამოყვინთვა ალბათ, ხო? ანუ დავანებოთ აუფთაუხენს თავი, მაგალითად ფერზინქენ არის ჩაფლა, ნამდვილად, ანუ აქეთ გავხსნით ჩაფლა, ფერზინქენ ჩაფლა შევარდა. ხო, რა ვიცი, აი ეს არის რა, ეს ამბავია, ანუ აქ ამით ჩვენ შეგვიძლია ჩამოვწიოთ აქეთ ესენი და აქეთ ტექსტი გავზარდოთ ამით. ხო. ყველაზე ძალიან მე მომწონს აი ესეთი რაღაცეები, აი რომ მიიტან შიმშილი. ხო, ეს ახლა შეიძლება სათარგმნათაც კი გამოდგეს, ანუ ნახე, ეს საერთოდ ეს წავშალოთ და აქ რო თარგმნი ხო რაღაცას, მაგალითად თარგმნი, ნუ ეს გავზარდოთ ტექსტი. თარგმნით ხო, das Skelett მაგალითად ჩონჩხმა, თარგმნი ხო, ჩონჩხმა და ანუ წერ აქ რაღაცებს წერ და ან ლანგზამ დაგჭირდა ხო, უკვე ვიცით ლანგზამო, რაც არის რომ ლექსიკონში ხო ვიცი და ან ნელა ხო, ნელა დაწერ აქ ნელა. ნუ მოკლედ ასე მიყვები და თარგმნი რა. ანუ სათარგმნათაც კარგია, მაგრამ სათარგმნად კიდე სხვა პროგრამები კეთდება, სხვა პროგრამები უფრო მაგარი რაღაცები გავაკეთე. ხო, მოკლედ ეს არის, ეს ამბავია. მე მგონი ცუდი არ არის, ხო? ანუ აქედან და აქედან პრინციპი, ესე იგი,. ჩქარა ხდება რა, აქეთკენ მონიშნე რაღაც, მაგალითად აი ხო, თიფ მონიშნე თუ ფერზინქენ მონიშნე, ხო, ჩაფულა იყო ფერზინქენა რა. შანს მონიშნე, შანსი მონიშნე, აქეთკენ იქნება შანსი, შესაძლებლობა რაც ეწერება, ხო? და აწყებ შევარდება. ძალიან მაგარია, აქ შევარდება და მე გადატვირთო თვითონ შევარდა. 1200 სიტყვა ასეთი წამეშალა, ძალიან სერიოზული სიტყვები მქონდა რა. აწყობილი და წამეშალა. მოკლედ ასეა ახლა ეს მეგაბაიტები ბევრი იმას შვება ეს ვიდეო რო დიდი არის, მერე აღარ იტვირთება ახლა. რაღაცნაირად შევეცდები ავტვირთო ახლა ეს ვიდეო თუ წამოვიდა. დიდ ვიდეოებს ვერ ტვირთავს, ანუ მერე YouTube-ზე უნდა აიტვირთოს. მერე განახებ რა, მთავარ ის, მოკლედ ისე გეტყვი, მე უღო ისეთ გეტყვის მას. ახლა დავანებოთ, ეს არის ამის პრინციპი და აქ არის რა, მე მგონი კაი რაღაცა, ანუ სწრაფია. ტანც ბოდენ ხო? მაგალითად საცეკვაო მოედანი, აქეთ იყო ის საცეკვაო მოედანი და აწყაბებ აქეთკენ, აქეთკენ всё შევარდა. ეგ არის.